პროექტი ხორციელდება იმერეთის 3 მუნიციპალიტეტში, ზესტაფონში, ბაღდადსა და თერჯოლაში და მიზნად ისახავს მევენახეობა მეღვინეობის ეკოლოგიური გარდაქმნის ხელშეწყობას. გლობალურად და საქართველოში მზარდი მოთხოვნის ფონზე ბიოპროდუქტებზე ტრადიციულ მეღვინეობაში ხშირად გამოყენებული პრაქტიკა არ შეესაბამება ამ სტანდარტებს. იმერეთი მდიდარია უნიკალური ვაზის ჯიშებით, ციცქა, ცოლიკაური, კრახუნა, ოცხანური საფერე და ქვევში ღვინის დაყენების უძველესი ტრადიციით. თუმცა მევენახეები ხშირად იყენებენ გადაჭარბებულ გოგირდს სანიტარული მიზნით. არ იციან ნიადაგისა და პროდუქტის ქიმიური შემადგენლობა და არ აქვთ წვდომა თანამედროვე ბიომეურნეობების ცოდნაზე. პროექტი მიზნად ისახავს მავნე პრაქტიკების შემცირებას და ეკოლოგიურად სუფთა მეთოდების დანერგვას, ნიადაგისა და ღვინის ხარისხის მონიტორინგის სისტემის ხელშეწყობას, ბიომეურნეობის შესახებ განათლებისა და ტრენინგების უზრუნველყოფას, ფერმერთა შორის ცოდნის გაზიარებისა და თანამშრომლობის ქსელის შექმნას. ეს ინიციატივა შექმნილია იმისთვის, რომ ტრადიციული მეღვინეობის უნიკალური კულტურა შეინარჩუნოს, გააუმჯობესოს ხარისხი, დაასუფთავოს წარმოება და გააუმჯობესოს იმერული მევენახეების ეკონომიკური შესაძლებლობები. რთული გზა ბიოფერმერობამდე ასახავს ადგილობრივი ფერმერების რეალურ გამოწვევებს. როგორ ზიანს აყენებს ღვინოს გადაჭარბებული გოგირდი, რატომ არის ნიადაგის ტესტირება აუცილებელი, როგორ აფერხებს ბიომეურნეობის ცოდნის ნაკლებობა თანამედროვე ბაზარზე წვდომას. ვიდეოში გაიგებთ, როგორ ეხმარება პროექტი მევენახეებს თანამედროვე ცოდნის მიღებაში, რა ნაბიჯებს დგავენ ეკოლოგიური მიდგომების დასანერგად და როგორ იქმნება ფერმერთა შორის თანამშრომლობის ახალი ქსელი. ეს არამხოლოდ ტრანსფორმაციაა ღვინის ხარისხში, არამედ იმერეთის სოფლის მეურნეობის მომავლის ჩამოყალიბებული ხედვა ბიომეღვინეობის გზაზე. საქართველოში ბიოპროდუქტებზე მოთხოვნა სწრაფად იზრდება, თუმცა ტრადიციული სოფლის მეურნეობა, განსაკუთრებით მეღვინეობა ჯერ კიდევ შორს არის ეკოლოგიური სტანდარტებისგან. პროექტი რთული გზა ბიოფერმერობამდე ხორციელდება იმერეთის 3 მუნიციპალიტეტში, ზესტაფონში, ბაღდადსა და თერჯოლაში და მიზნად ისახავს მეღვინეთა ცნობიერების ამაღლებას, ბიოწარმოებასა და მდგრად აგროკულტურას.
ფერმერმა არ იცის, რომ ჭარბი გოგირდის გამოყენება საფრთხეს უქმნის არა მხოლოდ ღვინის ბუნებრივ გემოსა და შენახვის უნარს, არამედ მომხმარებლის ჯანმრთელობასაც. იმერეთში, სადაც ღვინო ქვევრში დუღს, ცოდნის ნაკლებობამ და ტრადიციამ შესაძლოა ხარისხის შენარჩუნების რისკის წინაშე დაგვაყენოს. პროექტის ფარგლებში მევენახეები იღებენ საკონსულტაციო დახმარებას ნიადაგის ანალიზზე, სასუქების გონივრულ გამოყენებაზე და ღვინის ქიმიური შემადგენლობის კონტროლზე. ახალ თაობას, სტუდენტებს, სოფლის მეურნეობის სპეციალისტებს, ფერმერები უზიარებენ გამოცდილებას, რათა ბიოფერმერობა მხოლოდ ერთჯერადი აქტივობა კი არა, სისტემური ცვლილება გახდეს. სტუდენტები სწავლობენ ვაზის მოვლის ბიომეთოდებს, რაც ბუნებრივ ბალანსს იცავს და აძლიერებს ვენახის გამძლეობას. რთული გზა ბიოფერმერობამდე სინამდვილეში არის გზა ცოდნის გაზიარების, თანამშრომლობის და ეკოლოგიური პასუხისმგებლობისკენ. ეს არის გზა, რომელიც საშუალებას მისცემს იმერეთის მევენახეებს, რომ ტრადიციაზე დაყრდნობით შექმნან თანამედროვე სუფთა და კონკურენტუნარიანი ღვინო ბიომომავლისათვის. პროექტი რთული გზა ბიოფერმერობამდე იმერეთის სამ მუნიციპალიტეტში ერთ მიზანს ემსახურება. დააკავშიროს ტრადიცია და თანამედროვე ეკოლოგიური მიდგომა. ჩვენ ვხვდებით იმ ფერმერებს, რომლებიც ყოველდღიურად შრომობენ იმერეთში, ვენახებში. მათ იციან, როგორ მოიყვანონ ციცქა, ცოლიკაური, კრახუნა და ოცხანური საფერე, მაგრამ ხშირად არ იციან, რა დოზით მოიხმარონ გოგირდი, როგორ შეამოწმონ ნიადაგის შემადგენლობა, ან როგორ აიცილონ ქიმიური დაბინძურება ეკოლოგიურად. გოგირდის გადაჭარბებული გამოყენება სანიტარული მიზნით უკვე წლების განმავლობაში დამკვიდრებული პრაქტიკაა, მაგრამ სამწუხაროდ ეს პრაქტიკა სერიოზულად აზიანებს ღვინის ბუნებრივ არომატს, აუარესებს შენახვის თვისებებს და რაც მთავარია, წარმოადგენს ჯანმრთელობისთვის საფრთხეს. პროექტის ფარგლებში ფერმერები აზიარებენ პრაქტიკას თუ როგორ შეამცირონ ქიმიური ჩარევა და როგორ მიიღონ სუფთა, ბუნებრივი, კონკურენტუნარიანი პროდუქტი. ქვევრში ღვინის დაყენება იუნესკოს არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობაა. იმერეთში ამ ტრადიციას განსაკუთრებულად უფრთხილდებიან, მაგრამ ფერმერებს სჭირდებათ ცოდნა, როგორ შეუერთდნენ ბიომოძრაობას ისე, რომ ტრადიციად შეინარჩუნონ და ახალი ბაზრებიც მოიზიდონ. ნიადაგის ანალიზის გარეშე ფერმერი რეალურად ბნელში მუშაობს. პროექტის დახმარებით ადგილობრივმა მეღვინეებმა დაიწყეს ნიადაგის საკვებობისა და მძიმე მეტალების დონის გამოკვლევა.
პროექტის ერთ-ერთი მიზანი იყო ახალგაზრდა თაობის მოზიდვა. ჩვენ შევხვდით სტუდენტებს, რომლებიც სწავლობენ აგრონომიას, ეკოლოგიას, ტექნოლოგიას და შევთავაზეთ მათ რეალურ სივრცეში მონაწილეობა ფერმერთა კონსულტაციებში. ბიოფერმერობა მხოლოდ ცოდნა კი არა, აზროვნების ახალი სტილია. ბუნებასთან ჰარმონიაში ცხოვრება, რაც ახალგაზრდა თაობას უნდა ვასწავლოთ. პროექტის პრაქტიკული ნაწილი მოიცავდა მწვანე ოპერაციების სწავლებას, როგორ გავსხლათ ვაზი, ისე რომ მინიმალური ქიმიური ჩარევა დაგვჭირდეს, როგორ დავიცვათ ბალახის საფარი, როგორ გავზარდოთ ბიომრავალფეროვნება ვენახში. ეს გამოცდილება ფერმერებს დაეხმარა საკუთარი მიწის უკეთ გაცნობაში. სწორედ აქ იწყება ბიოფერმერობა. ფერმერისთვის, რომელიც მარტო მოქმედებს, ხშირად შეუძლებელია ბაზარზე შეღწევა ან ცოდნის განახლება. ამიტომ პროექტის ერთ-ერთი ღერძი იყო ფერმერთა შორის თანამშრომლობის ხელშეწყობა. ფერმერებმა უნდა დაიწყონ გამოცდილების გაზიარება, ერთად დაგეგმონ ნიადაგის ტესტირებები, შეაფასონ ქვევრში დაყენებული ღვინის ხარისხი და იმსჯელონ სამომავლოდ ბიოსერტიფიცირებაზე. ბიოფერმერობა არ იწყება მხოლოდ ქიმიის ჩანაცვლებით, ის იწყება ცნობიერების ცვლილებით. სურვილით ვაწარმოოთ სუფთა ჯანსაღი და ღირსეული პროდუქტი. პროექტმა კარი გახსნა, მაგრამ გზა წინ გრძელია. საჭიროა მეტი ცოდნა, მეტი მხარდაჭერა და ყველაზე მთავარი ადამიანების მზადყოფნა, შეცვალონ მიდგომა. და თუ ვენახი თითოეულ წელს ახალი ძალით იწყებს ცხოვრებას. ალბათ ჩვენც შეგვიძლია ტრადიცია ახალ სიცოცხლედ ვაქციოთ.